რამდენად მოსაწონია, თუნდაც მას რომ ეთქვა, რომ ან ერთი ან მეორე არ იქნება შესაფერისი საქართველოს პრეზიდენტად. Მოგესალმებით პირველ რიგში და დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის. პირველ რიგში ვიტყვი, რომ ევროკავშირის, ევროპარლამენტის ეს დებატები, რომელიც გუშინ გამართა და რომელიც დღეს რეზოლუციის კენჯისყრე დასრულდა, არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეს არის პირველი ერთგვარი შეფასება იმისი, თუ როგორ სრულდება ასოცირების ხელშეკრულება და აქ ცალსახად შეიძლება ითქვას, რომ ყველა მიმართულებები საქართველოს ძალიან პოზიტიური შეფასებები აქვს. ეს არის ზოგადი სურათი, რომელიც გამოიკვეთა ამ პერიოდის გავლის შემდეგ ასოცირების ხელშეკრულების იმპლემენტაციის კუთხით. მოგეხსენებათ, ეს არის ძირითადი სტრატეგიული რუკა საქართველოს საქმიანობის ევროკავშირთან მიმართებაში და აქ არის გაწერილი ყველა მიმართულება. თუმცა ბუნებრივია, სადაც მაყურებელს რო არ დარჩეს კითხვები, რომ თქვა რატომ არ არის თქვა ისე კარგი ცხოვრების პირობები გაუმჯობესებული, როგორც მათ უნდა და ჯერ კიდევ გვაქვს სიღარიბე და გაჭირებული საზოგადოების ფენები, აი ეგ შეგვიძლია ვისაუბროთ იმაზე, რომ რა თქმა უნდა იდეალური არ არის საქართველოს, იდეალური მდგომარეობა არ არის, მაგრამ ის პროცესი და ის პროგრამა, რომელიც დაგეგმილია ასოცირების ხელშეკრულებით და მისგან გამომდინარე ასოცირების დღის წესით, არის სწორედ ის გზა, როგორც და გავხადო ჩვენი ასე ვთქვათ მოქალაქეები, ჩვენ ასე ვთქვათ საქართველოს მოქალაქეების ცხოვრება უკეთესი დღითი დღე. და რა თქმა უნდა, ამაზე იყო ძალიან ბევრი პოზიტიური შეფასება და ეს არის სწორი გზა და მე ვიტყოდი, რომ ბოშტინაროს განცხადება არ არის ერთადერთი, არის ძალიან ბევრი პოლიტიკური გზავნილი განცხადდა, თუმცა განსაკუთრებით საყურადღებო ვიქტორ ბოშტინაროს, რომელიც რატომღაც ვიღაცამ ჩათვალა, რომ ეს შეიძლება არ იყოს ლეგიტიმური, იმიტომ რომ ის გარკვეულწილად ვიღაც თვითონ სხვა ქვეყნის არჩევნო პროცესში ერევა. ხო, იმიტომ იქაც იყო ბატონ დიმიტრი, იქ ადგილზეც გამოიქვა ასეთი პრეტენზიები. მესმის, როცა არის საუბარი, რომ საარჩევნო გარემო ასეთი მიუღებელია, რომ არის თავდასხმები ერთზე ან მეორეზე. ასეთი ტიპის კომენტარები გასაგებია, მაგრამ აი ისეთი ტიპის, რომ ყოფი, აი მოგწონს თუ არ მოგწონს? შეიძლება მოგწონდეს, ანუ თქვენ მოგწონდეთ ასეთი ტიპის განცხადება, მაგრამ ის რამდენად არის, ვთქვათ, სხვა ქვეყნის მოქალაქის ან ამ შემთხვევაში ისეთი ორგანოს, როგორც ევროპარლამენტია, იმის წევრის საქმე? ეს მომწონს თუ არ მომწონს, ეს ძალკე თემაა და ალბათ მე ჩემი კანდიდატი, ჩემს მიერ ხარდაჭერილი კანდიდატის მიმართ ხარდაჭერა, რა თქმა უნდა, უფრო მომწონს, ვიდრე ამაში არ არის საქმე და ეს არ არის თავარი ამ საკითხში. საკითხი არის იმაში, რომ ევროპის პოლიტიკურ სისტემაში ჩვეულებრივი ამბავია, როდესაც პოლიტიკური პარტნიორები, ზოგადად ინსტიტუციები სხვადასხვა ქვეყნის დემოკრატიულ ღირებულებებს, დემოკრატიულ ბრძოლაში ჩართული ადამიანები, რომელიც სხვა ქვეყნის მოქალაქეები არ იღებენ მონაწილეობას საარჩევნო კამპანიაში, მე პირადად ევროპის სხვადასხვა საარჩევნო კამპანიაში მიმიღია მონაწილეობა და ეს იმ ქვეყნის კანონმდებლობით არის აგრძალული. ეს ერთი და მეორე, რა ძალიან მნიშვნელოვანია, რომელსაც ქართული საზოგადოებისთვის ძალიან სერიოზული და მნიშვნელოვანი გზავნილი იყო. ეს გულისხმობს იმას, რომ ძალიან კარგად იცის ყველა ყოფილი, ასე ვთქვათ, სოციალისტური ბანაკის მოქალაქემ, რას ნიშნავდა ყოფილიყავი საბჭოთა კავშირის დიპლომატი, რას ნიშნავდა გაგებლო ის კარიერული სვლა, რაც გაიარა პრეზიდენტობის კანდიდატმა ვაშაძემ, და შესაბამისად ალბათობა, რომ ის იყო დაკავშირებული გარკვეულ სპეცსამსახურებთან, არის ძალიან მაღალი. ამიტომ, ზუსტად ამიტომ, რუმინეთის თავისუფლებისთვის მებრძოლმა ვიქტორ ბოშტინარო, რომელიც ერთ-ერთი პირველი და დამფუძნებელი იყო იმ მოძრაობის, რომელმა თავის დროზე ჩაუშაშკო წინააღმდეგ მოაწყო სახალხო რევოლუცია და მე შემდგომში პირველი წლების განმავლობაში იყო ამ ქვეყნის ხელმმართველი და თანამედროვე დემოკრატიული რუმინეთის ერთგვარი ჩამოყალიბებული. აი ამ ადამიანმა გააკეთა ის შიშების მიმართ, რომელიც მას გააჩინა, იმიტომ რომ ის არის მებრძოლი დღესაც ყველაფერი იმ აგრესიული ქმედებების, რომელსაც ახორციელებს რუსეთი, არა მარტო საქართველოში, რაც ასევე ძალიან კაფიოდ და მკაცრად აკრიტიკებს და ხარს გუჭერს ჩვენ ყოველთვის ვიქტორ ბოშტინარო, ასევე პარალელურად ძალიან სოფლიოში ის გამოდის ევროკავშირის სახელით, ევროპარლამენტის სახელით ძალიან ხშირად და ძალიან მწვავედ აკრიტიკებს რუსეთს თავიანთ ქმედებებში და მისთვის პრაქტიკულად დაუშვებელია ის, რომ ყოფილი საბჭოთა მაღალჩინოსანი, რომელსაც გარკვეული გავლენა შეიძლება, რომელზეც შეიძლება გარკვეული გავლენა ჰქონდეს, თეორიულად ძალიან მაღალი ალბათობით და ვისაც ესმის დიპლომატიური სამსახურების სპეციფიკა, ხდება, მე რასაც გულისხმობ, როგორ არიან დაკავშირებული განსაკუთრებულ ავტორიტარულ რეჟიმებში სპეცსამსახურები და დიპლომატიური სამსახურები, აი ამას ხედავს და ხდება და შესაბამისად გაფრთხილებას აგზავნებს იმის, რომ საქართველოში რაღაცა ისეთი არ მოხდეს, რომ მათ შეიძლება გამოუსწორებელი შედეგი მოიტანოს, თუნდაც საქართველოს საგარეო პოლიტიკური და პოლიტიკური ორიენტირების თვალსაზრისით. ამიტომაც იყოს ეს გზავნილი ძალიან კაფიო, ძალიან და ძალიან თამამი, მე ესე ვიტყოდი. ვისთვის არის ეს გზავნილი? თქვენ გაეცანით თუ არა კვლევის ბოლო კვლევის შედეგებს, რომელიც გაასაჯაროვა დღეს რუსთავი ორმა და აი ამ კონკრეტული ტელეკომპანიის კვლევაზე? იმიტომ გესაუბრებით, რომ ჩვენს ხელს არსებული კვლევითი კომპანიების მიერ ჩატარებული შედეგებიდან ყველაზე ახლოს საარჩევნო შედეგთან სწორედ მათ მიერ ჩატარებული კვლევა იყო. როდესაც დღეს კობახიძე იწუნებდა ამ ორგანიზაციის
ჩატარებულ კვლევას, მე მახსენდება ხელისუფლების მიერ დაკვეთილი კვლევითი ორგანიზაციის შედეგი, რომელმაც 53%-ით გამარჯვება მიულოცა სალომე ზურაბიშვილს. ანუ როცა თქვენი არ გივარგათ, ასე ვიტყვი, მაშინ იზღა დაგრჩენიათ თუ არა, რომ ენდოთ ამას, თუ კიდევ რაღაც დახურული კვლევები გაქვთ, რომლითაც ხემძღვანელობთ ხოლმე, ან ხემძღვანელობთ ახლა მეორე ტურის წინ? მოდით ესე ვთქვათ, არანაირი ამ შემთხვევაში რაც კონსპირაციას დავანებოთ თავი. ერთი მხრივ, მოდით ესე ვთქვათ, მე გარკვეულად ჩემი პროფესიული საქმიანობა უკავშირდება სოციოლოგიას, ანუ დიდი გაგებით სოციოლოგიც ვარ, ჩემი საგარეო პოლიტიკური სოციოლოგიური მეცნიერებათა ნაწილი. ამიტომაც გარკვეულად ცოტა პროფესიული შეხებაც მაქვს ამ საქმესთან. ერთი, ედისონ რესერჩის გვერდი მოვინახულე მე და ვნახე, რომ ძირითადად ის სპეციალიზდება ეგზიტ პოლებზე და ეგზიტ პოლის შემთხვევაში მართლაც აღმოჩნდა ისე, რომ მათი შედეგები საკმაოდ ზუსტად დაემთხვა. მეორე მხრივ, ასევე ამ ედისონ რესერჩმა გააკეთა წინასწარი გამოკვლევები, რომელიც არც ერთი პრაქტიკულად არ გამოხატავდა იმ რეალობას, რომელიც საბოლოო ჯამში დაფიქსირდა არჩევნებს. ახლა ამიტომაც არის, ამ ციფრების სპეკულაცია არ არის სწორი. ახლა ჩვენი კვლევა, შიდა კვლევა რამდენად სწორი იყო თუ არა, ბუნებრივია, ეს არის ჩვენი შიდა საქმე და რასაკვირველია, ჩვენ ამითი საზოგადოების წინაშე არ მანიპულირებთ. ჩვენ კვლევაში იყო ასტომილებები შესაბამისად, თავარი გზავნილი რაც ჩვენ საბოლოო ჯამში თქვით, ისე რომ ცენტრალური საარჩევნო კომისიის მიერ დადგენილი საბოლოო შედეგები არის მისაღები და ამას კითხვის ნიშნულს არ ვაყენებთ, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ნამდვილად არა ვართ იმ ციფრები და იმ შედეგები ძალიან ყოფილია აქტუალებული, მაგრამ ჩვენ ვაღიარებთ იმას, რომ ყველაზე კარგი და სწორი ზუსტი სოციოლოგია არის არჩევნები, რომელშიც კონკრეტულად ადამიანები გამოხატავენ თავის აზრს და რეალურად ისინი აფიქსირებენ და ჩვენ საზოგადოება ვღებულობთ კონკრეტულ შედეგებს და გვეცოდინება ვინის უჭერს ხარს. ხა, რაც შეეხება კიდევ ერთხელ დღეს დაწყებული ალოკაციები თუ ალოკაციების გარეშე გაწარმოჩენილი ციფრები, ეს არის სოციოლოგია, სოციოლოგია არაზუსტი მეცნიერება, აქ არის სუბიექტურობა, მით უმეტეს იმ ტელევიზიის მიერ, რომელიც დეკლარირებულად კონკრეტულ მხარეს წარმოადგენს, ამას არ სმავავს, შესაბამისად მათ მიერ წარმოებული ეს სოციოლოგიური კვლევები არ შეიძლება გათვალისწინებული იყოს როგორც რაღაცა გარკვეული მოცემულობა. აი ეს არის ჩვეულებრივი მონაცემა. შიგნით ახლა ედისონ რესერჩს მე პირადად მეტი არ ვიცი გარდა იმისა, რაც მაგათ გვერდზე წერია და მათი სპეციალიზაცია, მათი სპეციფიკა მუშაობის საერთოდ არ არის საზოგადოებრივი კვლევები გარდა ეგზიტ პოლებისა. ეგზიტ პოლი არის მათი ძირითადი სპეციფიკა და აღმოჩნდა საქმიანათაც, რომ რეალურად პრაქტიკულად ეგზიტ პოლის მონაცემები ძალიან ზუსტი იყო ცენტრალური საარჩევნო კომისიის მიერ გამოქვეყნებული შედეგების, თუმცა მათი წინასწარი შედეგები იყო ძალიან არასწორი და საბოლოო ჯამში ხედავთ ფაქტობრივ ამ კომპანიას აღიარებთ ხოლოდ ეგზიტ პოლების დარგში. თქვენ თუ გაქვთ რამე შედეგები ოცნებაში მეორე ტურის წინ, თუ ტარდება, თუ გაქვთ რაღაც შიშიდა ან კონტრაქტი რომელიმე კვლევით ორგანიზაციას და რომელთაც ხემძღვანელობთ თქვენი საარჩევნო სტრატეგიის, ეს თქვი შემდგომი დაგეგმვის დროს, პრინციპული არჩევანი, ასეთი სლოგანი აქვს დღეს სალომე ზურაბიშვილს, ანუ აი მესიჯების შეცვლის დროს და ზოგადად რას ელოდებით მეორე ტურისგან? გაქვთ თუ არა რაიმე ტიპის, ეს ვთქვათ, ციფრები? მეორე ტური, ანუ მოდი სოციოლოგიას რო დაუბრუნდე, ჯერ ამოწუროთ ეს საკითხი, ანუ სოციოლოგიური კვლევები გაკეთება თუ არა, ეს ერთი საკითხია, აქ თავი არის არა თვითონ სოციოლოგიაზე გაკეთება მთელი აქცენტების, არამედ იმ პრაქტიკულ მუშაობაზე, რომელიც არის პირველად დონეებზე, ქალაქებში და სოფლებში მოსახლეობასთან შეხვედრებით, ჩვენი რესურსები, ჩვენი მხარდამჭერების კონსოლიდაციისა და მობილიზების კუთხით ხორციელდება, ის რომ ჩვენ საბოლოო ჯამში უკეთესი შედეგი გქონდეს, უფრო ესე ვთქვათ ორიენტირებული, ესე ვთქვათ მობილიზებაზე ჩვენი ამორჩევლის და საბოლოო ჯამში გამარჯვებაზე ორიენტირებული. ხა, რაც ახლა სოციოლოგია დამარტებით, ახლა სოციოლოგიური ციფრებით მანიპულირება არ არის მნიშვნელოვანი საქმე, მით უმეტეს კიდევ ერთხელ სოციოლოგია არ არის ზუსტი მეცნიერება, იქ არის ძალიან დიდი ცდომილება. მე მახსოვს მაგალითად ტრამპის არჩევნები იყო, ან ბრიტანეთში საპარლამენტო არჩევნები, რომელიც არჩევნების შედეგებმა თავდაყირა დააყენა, ძალიან მაღალი რეპუტაციის ქონა CNN-ის, New York Times-ის და სხვა ტიპის ძალიან მაღალი რეპუტაციის ქონა გამოცემების და მედია საშუალებების მიერ ჩატარებული სოციოლოგიური კვლევა. ანუ ეს სხვა თემაა, ეს შეიძლება სოციოლოგებს ჭირდებოდეთ ანალიზისთვის, მაგრამ პოლიტიკურ პრაქტიკულ ცხოვრებაში ეს ნაკლებად გამოყენებადია. ხა, მეორე ტურისტვის გითხარით უკვე, რომ ჩვენ ვახორციელებთ კონკრეტულად კავშირის მოსახლეობასთან უფრო მეტი მობილიზებისთვის, უფრო მეტი კონსოლიდაციისთვის, რესურსებისთვის და ჩვენ ვარ მზად მოწოდება პრაქტიკულად მზად იმისთვის, რომ მეორე ტურში დამაჯერებლად გავიმარჯვოთ. გაქვთ ამის იმედი, ანუ გამოიმარჯვებთ? თქვენი პოლიტიკური გეგმების არის აწყობილი სწორედ გამარჯვებაზე? რა თქმა უნდა, მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ გავიმარჯვებთ. გასაგებია. კარგი, დიდი მადლობა დიმიტრი ცხიტიშვილს, მე მას დავემშვიდობები. მადლობა თქვენ. ვიდრე კიდევ